ჩემი ცხოვრება საოცარი მოგზაურობაა და არა რბოლა მიღწევებისთვის. დრო ჩემი მოკავშირეა. აქ და ახლა მე ვუშვებ სიჩქარეს და მივესალმები შენელებას ჩემს ცხოვრებაში. ქალურობა ეს როლი არ არის, ეს ჩემი შინაგანი არსია. ჩემი სირბილე არის ჩემი ძალა. ჩემი ქალურობა ეს ბუნებრივი ნაწილია ჩემი არსის. ჩემი ქალურობა ეს რაღაც უფრო მეტია, ვიდრე გარეგნული ატრიბუტიკა. ჩემი ქალური ძალა ეს პირველ რიგში ჩემი შინაგანი სიბრძნეა, რომელიც გადმოედინება სიყვარულში და სიამოვნებაში. ჩემი ქალურობა ეს გამოვლინებაა ჰარმონიის და შინაგანი სტაბილურობის. მე ვაძლევ უფლებას თავს ვიყო მრავალმხრივი. მე ვაძლევ უფლებას თავს არ ვიცოდე ყველაფერზე პასუხი. მე ვაძლევ უფლებას თავს ვიყო სუსტი. მე ვაძლევ უფლებას თავს ვიყო დაუცველი. მე ვაძლევ უფლებას თავს ვითხოვო და მივიღო დახმარება. მე ღირსი ვარ სიხარულით და სიხალასით სავსე ცხოვრების. მე მარტივად ვიზიდავ სიყვარულს და სიუხვეს ცხოვრებაში. მე ლამაზი ვარ ბუნებრივად. მე ვტკბები ჩემი ხავერდოვანი კანით. მე ვამაყობ ჩემი აბრეშუმევი თმებით. ჩემი სხეული და სახე მშვენიერია. ყოველ დღე მე ვტკბები ჩემი სხეული ცარკეში. მე მსუბუქი და გრაციოზული მოძრაობები მაქვს. მე შემაქვს ამ ცხოვრებაში სილამაზე და სიმშვიდე. ჩემი აზრები ნათელია და გული მშვიდი. მე ბედნიერი ვარ ყოველ დღე. ჩემი სულიერი სიმშვიდე ჩემი მთავარი პრიორიტეტია ცხოვრებაში. სამყარო გულუხვია ჩემდამი და მეც გულუხვი ვარ სამყაროსადმი. მე ვღებულობ ყველაფერს, რაც მინდა. ჩემი ტრფიალი და სიხალასე ჩემი სუპერძალებია, რომლებიც მეხმარებიან ცხოვრებაში. მე ვიზიდავ ცხოვრებაში ადამიანებს, რომლებიც აფასებენ და პატივს ცემენ ჩემს ქალურ მხარეს. მე დაუფარავად გამოვხატავ აღტაცებას სხვა ქალებისადმი. მე ვეუბნები ქალებს კომპლიმენტებს. მე ვავსებ სივრცეს სილამაზით. მე მშვენიერი და უნიკალური ვარ და მე მიყვარს ჩემი თავი ისეთი, როგორიც ვარ. მე ვურთიერთობ საკუთარ თავთან და ადამიანებთან სიყვარულით და ზრუნვით. ადამიანებს სიამოვნებთ ჩემს სივრცეში ყოფნა. ჩემი ენერგია ასხივებს ძალას, სიმშვიდეს და მიმღებლობას. ჩემს გულში დიდი სიყვარულია და მე მას ვუნაწილებ სამყაროს და ადამიანებს. მე ვაძლევ უფლებას თავს თავისუფლად გამოვხატო ჩემი ქალურობა ცხოვრების ყველა ასპექტში. მე ხშირად ვსაუბრობ ჩემ შინაგან გოგონასთან. ჩემი სული სავსეა სინაზით და სიკეთით და მე ვაძლევ უფლებას თავს გამოვხატო ეს თვისებები საკუთარი თავისადმი და ადამიანებისადმი ყოველ დღე. მე ვუშვებ ყველაფერს, რაც არ შემიძლია გავაკონტროლო. აქ და ახლა მე ვუშვებ ნეგატიურ რწმუნებულებებს საკუთარ თავზე და სამყაროზე, რომლებიც აღარ ემსახურებიან ჩემს ზრდას. აქ და ახლა მე ვუშვებ ყველა ეჭვს ჩემში და ვივსები დაუძლეველი თვითდაჯერებულობით, რომელიც გადადის სიმშვიდეში, ჩუმ შინაგან ცოდნაში. მე მჯერა ჩემი შესაძლებლობები და ვენდობი ჩემ შინაგან სიბრძნეს, რადგან ვიცი, რომ მას მივყავარ უმაღლეს კეთილდღეობასთან. მე ვურთიერთობ სხვა ადამიანებთან თანაგრძნობით და პატივისცემით და ვიცი, რომ ჩემი სიტყვები პოზიტიურ გავლენას ახდენენ. მე ყურადღებით და აქტიურად ვუსმენ და ვპასუხობ ემპათიით და გაგებით. მე ვიყენებ ჩემს ძალას შთაგონებისთვის და მოტივაციისთვის, ჩემი თავისთვის და სხვებისთვის, რითაც ვქმნი პოზიტიურ ცვლილებებს სამყაროში. მე ვმართავ პოზიტიურ დიალოგს საკუთარ თავთან ყოველ დღე. მე ვიმყოფები ამ მომენტში, აქ და ახლა. მე ვიცი, რომ აქ და ახლა ეს ყველაფერია, რაც არსებობს და მე ვკონცენტრირდები აქ და ახლაზე. მე ვღებულობ მოცემულ რეალობას ისეთს, როგორიც არის და ვპოულობ სიმშვიდეს და სილამაზეს მის არასრულყოფილებაში. მე ვაძლევ უფლებას მოვლენებს იყვონ ისეთები, როგორებიც არიან და ვუშვებ კონტროლს და წინააღმდეგობას. მე ვკონცენტრირდები მიმდინარე მომენტზე და ვუშვებ ყურადღების გადატანას წარსულზე და მომავალზე. მე გაცნობიერებლად ვიმყოფები ჩემს ფიქრებში, სიტყვებში და მოქმედებებში და მიზანმიმართულად ვირჩევ ჩემს ქალურ გზას. მე მადლობელი ვარ მოცემული მომენტით და მისი ყველა მადლით. მე ვაღიარებ სიუხვეს და სიხარულს ჩემს ცხოვრებაში და მივესალმები კიდევ უფრო მეტს.